თითმერივით ყვითელიც არასოდეს მინახავს. მე არ ვიცი როგორია ზეცა ფაბრიკის სახურავების თავზე მზის ამოსვლამდე. რაც არ ვიცი, არ ვიცი. სამაგიეროდ ვიცნობ მატილდა შტოს. სამივე ბიჭი მეყვარს. ჯემსობასაც მიდიოდნენ ომში მაღალი განხდარი 18 წლის ბიჭები და ზოგი შუადღესაც დაჭრეს, ზოგი ნაშუადღეს მოკლეს. ერიხ მარია რემარკის სამი მეგობარი დიდი ლიტერატურული მარათონის ფინალში იბრძოლე რომ შენი წიგნი იყოს პირველზე.